როგორც ხედავთ, ახალციხის სტადიონი სრულიად რეაბილიტაციაა. Რა თქმა უნდა, იგეგმება ამ სტადიონის რეაბილიტაცია. Მოკვლევის პროცედურებში ვართ, რომ მომზადდეს შესაბამისი პროექტი. Არის თუმცა მონახაზი რა და როგორ უნდა გაკეთდეს. Მოიხსენებათ, სტადიონის რეაბილიტაცია საკმაოდ თანხებთან არის დაკავშირებული, ეს დაახლოებით 4-დან 5 მილიონ ლარამდეა წინასწარი გათვლებით. Თუმცა შესაძლებელია მისი თანხების მოპოვება დონორების მშოვებით. Ამ ეტაპისათვის მიმდინარეობს მუშაობა პროექტის მომზადებაზე და როგორც კი მზაპროექტი გვექნება, შემდგომში დავიწყებთ უკვე დონორების მოძიებას. Სტადიონი რო გააკეთო, უნდა კარგად გააკეთება და ერთხელ გააკეთო და იყოს ისეთი, რომ ყველა სპორტს გამოადგეს და ამიტომაც ფიქრობთ, რომ სწორედ ასეთი პროექტი მომზადდეს, რომ მრავალფუნქციონალია იცით სტადიონი და ყველას გამოადგეს რაგბსაც, ფეხბურთსაც და ძლევსნობას და სხვა ნებისმიერ სპორტს.